მანდელი გადაცემის თემა იქნება ის შეტევები და ის გარკვეული შეურაცხყოფები, რომელიც უკვე თითქმის ერთი კვირაა მიმდინარეობს ჩვენი ეროვნული ფასეულობების მიმართ, ჩვენი სიწმინდეების მიმართ. Და თითქოს დასაწყისი იყო ამისი ყველაფრის ლევან ბერძენიშვილის განცხადება, მაგრამ შემდგომ ამ ყველაფერს მოყვა ის, რომ ეს მეხუთე კოლონა, რომელიც არის რაღაცა ქართველთმოძულეობის ინსტინქტით შეპყრობილი, არ შეჩერდა ამაზე. მერე დავით აღმაშენებლის, ესე იგი, მიმართ იყო შეურაცხყოფელი განცხადებები. ჩვენ ველოდით, რომ იმიხედავად აი ამ დიდი აჟიოტაჟისა, რაც ატყდა, ლევან ბერძენიშვილი ბოდიში მოიხდიდა საზოგადოების წინაშე და მან ბოდიში კი არ მოიხადა, პირიქით გააგრძელა ის რიტორიკა, რომელიც დაიწყო ჩვენი დიდი მეფეების წინააღმდეგ. მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის კამპანია ჩემს წინააღმდეგ, ესა კამპანია იმის წინააღმდეგ, რასაც მე ვიცავ. მათ აირჩიეს ერეკლე, მე ვირჩევ საქართველოს, რომელიც ჩემთვის 1000-ჯერ უფრო ძვირფასია მისი ყველა მეფე ერთად აღებული, არა მარტო ერეკლე. ამიტომ ცოტა მიკვირს, რომ ანტიქართული განწყობები დამაბრალეს, ეგ არ არის სამართლიანი დანარჩენი, რაც უნდა თვითზანონ სიტყვა თავისუფალია და ისინი ამას იტყვიან. მე არ ვითხოვ არავისგან სიყვარულს, ცხოვრებაში საკმარისად მიმიღია სიყვარულიც და სიძულვილიც, მაგრამ ამ საქმეში მე ცამდე მართალი ვარ, იმიტომ რომ მე საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება ისე მიყვარს, რომ ვინც მას ოდნავ მაინც დააზიანებს, ან ვისაც ეს უკვე გაუკეთებია, ყველას მოვიხსენიებ ისე, როგორც გამიხარდება, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად თავისუფალი ადამიანი ვარ და ცოტა მაკვირდებს პეტიციის ამბავი, ნუ რას იზამენ, მიმართავენ განათლების მინისტრს და ის რას იზამს. სხვათა შორის, იმისთვის, რომ რაიმე პრეტენზია ჰქონდეთ, მათ უნდა დამიმტკიცონ, რომ მე ლექციაზე ვამბობ ამას და მე ამას ყოველთვის ვამბობ, ხოლმე როცა საჯარო პირი ვარ, აი ახლა ვარ და ვამბობ. დიახ, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობას საფრთხეს შეუქმნის, ან ვისაც ეს უკვე უქმნია, ის ხალხი მე არ მიყვარს, მე მათ პატივს არ ვცევ და მიუხედავად იმისა, თუნდაც მთელი საქართველო დადგეს ფეხზე ერეკლეს დასაცავად, ჩემი აზრით საქართველოსთან მიმართებაში მან სულ ცოტა დააშალა და მე ვინ როგორ შეაფასებს ამას, ეს იყო შეცდომა თუ ღალატი, ეს არის უბრალოდ კამათის საგან. ესე იგი, თქვენ თვითონ მოისმენეთ, ესე იგი, ამ კაცს ვერ გაუგიარო საჯარო სივრცეში, ტელევიზიაში და სტუდიებში, როდესაც აკეთებ განცხადებას, ამას უფრო მეტი ძალა და უფრო რეზონანსი აქვს, ვიდრე ლექციაზე იტყვი რაღაცას, იმიტომ რომ ლექციას ესწრება 20-30 ადამიანი და ტელეკამერებს მიმართულებით, როდესაც აკეთებ განცხადებას, ამას უყურებს მთელი საქართველო და მან მთელი საქართველოს მასშტაბით მიაყენა შეურაცხყოფა არა მარტო ერეკლე მეფეს, დავით აღმაშენებელს, დავით აღმაშენებლის შემდგომ ის იყო ყველა იდიოტი იყო, ესე იგი, ყველა, ესე იგი, ლაფში გასვარა ამ ადამიანმა და მე არ ვიცი, არაფერი ამ ქვეყანაზე წმინდას არტოვებს ეს კაცი და ეს ადამიანი დღეს ლექციებს კითხულობს შავი ზღვის უნივერსიტეტში, ილიას უნივერსიტეტში, ბენდუქიძის უნივერსიტეტში და თითქმის ყველგან არის მოწვეული ეს ადამიანი და ამ რიტორიკას აგრძელებს და აყენებს შეურაცხყოფას ჩვენ წმინდანებს და სხვათა შორის ეხლა ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი აღშფოთება იყო კახეთში, თელავში ჩატარდა აქცია, გამოვიდნენ ადამიანები, რომლებმაც ეს ყველაფერი გააპროტესტეს, ერთ-ერთი იყო მსახიობი და ტელეწამყვანი პაატა გულიაშვილი. ენა უნდა დაიმოკლოს, გაუჭირდება, მაგრამ უნდა დაიმოკლოს, სანამ მეფეს აღსენებს. დიდება მეფეს და ჭკვიანად იყვნენ, სანამ კარგად ლაპარაკობთ. კახელები და თელაველები განსაკუთრებით. მიყვარხართ ხსოვნა იყოს იმ დიდი მეფის და დავდგეთ ყოველთვის გვერდით, რომ აი ესეთა ვიკინდარებმა არ გაბედონ და მეორედ ესეთი სიტყვები არ წარმოთქო. მასობრივად დაიწყო საზოგადოებრივ, ესე იგი, საპირფარო შოებში ლევან ბერძენიშვილის სურათების ჩამოკიდება და ამით გარკვეული აღშფოთებაც დაფიქსირდა ამ ადამიანის მიმართ. პეტიციების შეგროვება დაიწყო, რათა ეს ადამიანი გამოწვეული იყოს უნივერსიტეტებიდან, რაზეც ასევე მან დიდი რაღაც აღშფოთება გამოთქვა. მაღაზიებიდანაც დაიწყო ხალხმა მისი გაგდება, როდესაც შედის ეს ადამიანი ამათუმ რაღაც მაღაზიაში, ხალხი იმდენად აღშფოთებულია, რომ არ ემსახურება აი ამ ქართველ მომბელს და ქართველ მოძულეს.
რა სმეჭი რა დიახ და ეს ყველაფერი გამოწვეული არის იმის ფონზე რომ ყველაფერი რაც ჩვენ გაგვაჩნია და გვაბადია და რატომაც მოведით აქამდე არის ჩვენი მეფეების დამსახურება ხო იმიტომ რომ მათ შესწირეს თავიდან განსაკუთრებით ერეკლე მეფეს როდესაც ის გააპატიოსნეს სხეულზე ნაწილი არ იყო დარჩენილი ისეთი რომ წირლობა არ ქონოდა და მთელი თავის ცხოვრება ამ ადამიანმა შესწირა ქვეყანას და რომ არა ის ტრაქტატი კიდე დღეს ჩვენ შეიძლება აქ არც უშდარიყავით ამ სტუდიაში იმიტომ რომ 400,000-მდე იყო ქართველები ჩამოსული და შემდგომ ამ ტრაქტატის შემდგომ რაოდენობა 5 მილიონზე ავიდა 5 მილიონზე მეტი ვიყავით 99 წლის მონაცემებით საქართველოს გაერთია და რა თქმა უნდა რუსეთის ურთიერთობის დროს რაღაცა იყო ხარვეზები და გაუქთა საპატრიარქო ჩვენი ეკლესიის მაგრეთვე დინასტია ბაგრატიონების მაგრამ ტერიტორიები შემოვიერთეთ და დავიბრუნეთ ის ტერიტორიები რაც გაგვაჩნდა და რაც თავარია ამხელა გარღვევა გავაკეთეთ გენოფონდის მიმართულებით და აიხა პატა გულიაშვილი რომელიმაც აი ეს განცხადება გააკეთა თელავში ეს შემთხვევით არაფერი არ ხდება დატოვა ფორმულა ტელეკომპანია ფორმულა და იცით რა შეა საქმე ხლა მან არ თქვა იმის შესახებ რომ აი ამის გამო გამომიშვე სამსახურიდანო მაგრამ რეალურად ეს იყო მიზეზი იმიტომ რომ ვახოსანაიამ გააკეთა განცხადებები იგივე პათოსის რომ დღედაღამე უნდა ვაგინო ჩვენ მეფეებს და ხალხი ისტორიას ისწავლისო დაიცვეს ესე იგი ბერძენიშვილი ჟიჟილაშვილმა და აი ამ ტელეკომპანიის ჟურნალისტებმა და ეს ყველაფერი არის გამაოგნებელი იცით რატო ესე იგი მეფეს იცავ შენ წმინდა მეფეებს იცავ ამის გამო სამსახურს გატოვებინებენ და ვინმემ რო რაღაცა გარკვეული სექსუალური უმცირესობების მიმართ სოდომისტების მიმართ განცხადება გააკეთოს იმ წუთას სამსახურს ატოვებინებენ ჩვენ თუნდაც გავიხსენოთ რამდენიმე წლის წინანდელი ფაქტი როდესაც ტელეკომპანია იმედზე დავით ქაცარავა და სალომე გოგიაშვილმა უბრალოდ იხუმრეს ელტერ ჯონთან დაკავშირებით და ამის გამო ეს ადამიანები გაუშვეს სამსახურიდან ეს კიდევ აი სააკაშვილის პერიოდი იყო მაშინ არ იყო მძლავრად აი ეს ამდენი დაფინანსება ლბკტ ზე სოდომისტები ესე მძლავრად არიყვნენ მაინც მაგრამ მიუხედავად ამისა ეს ხუმრობა ელტან ჯონთან დაკავშირებით გამოდგა საბედისწერო ამ ადამიანებისათვის ბოლო პერიოდში ამთხდარ პოლიტიკურ სკანდალებს ჯერ კიდევ წლის დასაწყისში, კერძოდ კი 18 იანვარს ტელესკანდალი შეემატა. იმედის დილის წამყვანებმა სალომე გოგიაშვილმა და დათო ქაცარავამ უცხოური შოუბიზნესური სიახლეების გაცნობის შემდეგ ელტონ ჯონის უმცროსი ვაჟი ასე ვთქვათ შეიბრალეს, რადგან მას ორი მამა ეყოლება. გულწრფელად მეწოდება ელტონ ჯონის ორივე სუროგატის შვილი. აი, ნამდვილად არ მშვილს ელტონ ჯონის შვილის, რო გაიზდება ორი მამა რო ეყოლება, ნამდვილად არ აქვს საღარბიელო LGBT საზოგადოებამ ამ ამბავთან დაკავშირებით პროტესტი გამოთქვა და სალომესა და დათოს სიტყვებს ჰომოფობიური უწოდა. მოგვიანებით ტელეკომპანიამ ბოდიში ქრონიკის საშუალებით მოიხადა. ტელეწამყვანები კი რამდენიმე დღის წინ გააფრთხილეს, რომ ისინი უსამსახუროდ დარჩნენ. პრაიმ ტაიმში სწორედ სალომესა და დათოს პრესკონფერენცია გაიმართა. ისინი იურისტთან ერთად მოწვეულ ჟურნალისტებს არსებულ სიტუაციაზე ესაუბრნენ. პირველ რიგში, რაც ყველაზე მეტად საწყენი არის ის, რომ დღესდღეობით ჟურნალისტის უფლებები დაირღვა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენი, იმიტომ რომ მსგავსი პრეცედენტი არაერთხელ მომხდარა, მაგრამ ტელევიზიას დაუცვია თავისი ჟურნალისტი, ალბათ გარკვეულწილად რაღაცა კუთხით ტელევიზიას უნდა დავეცავით. ქრონიკამ მოიხადა ბოდიში. მე ვთვლი და ვაფიქსირებ კიდევაც, რომ არ ვთვლი, რომ ბოდიში მაქვს მოსახდელი და არც ვაპირებ ბოდიშის მოხდას. დილის ეთერში ამის პროპაგანდა, რომ ძალიან კარგია, რომ ერთსქესიან ოჯახმა კიდევ დამატებით მეორე შვილი შეიძინეს და ამის რაღაცა ძალიან გაღიმებული და ძალიან ბედნიერი გამოცხადება, მე მიმაჩნია, რომ ეს არის დანაშაული. თუ ერთი მხარე იცავს თავის გარკვეულ უფლებებს, ამ შემთხვევაში არ უნდა დაარღვიოს მეორე მხარის უფლებები, რაც ვფიქრობ, აი ამ სიტუაციაში დაფიქსირდა. არ შეიძლება ვინმე შეურაცხყოფას ეს იყო წუხილი გამოხატული წამყვანების მხრიდან ბავშვები ერთსქესიანი წყვილების მიერ ბავშვების შვილების საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა არ ვეთანხმები, თუმცა ეს არის ტელეკომპანია იმედის, ასე ვთქვათ, მენეჯმენტის გადაწყვეტილება, მოიხადოს ეს მათი გადაწყვეტილება. სად გადახვიდეთ ეს მის? ხო არ განიშნებ.
დიახა, ესეთი სიტუაცია, ესე იგი, ელტონ ჯონის სექსუალური ცხოვრება უფრო ფასობს ამ ქვეყანაში, ვიდრე ჩვენი წმინდა მეფეები. ვიღაცამ რომ იხუმროს, წარმოიდგინე, ხუმრობა იყო აქ, უბრალოდ ტელეიმედზე და ამის გამო ეს ადამიანი, როგორ ჩანს, აი როგორ ეს ადამიანები როგორ გაწირეს და ამის შემდგომაც იყო სხვათაშორის უამრავი ადამიანი დაისაჯა აი ამ ხუმრობების გამო და ესე იგი, რას გვეუბნება ჩვენ სტრასბურგის სასამართლო? გახსოვთ ალბათ თამარ მეფე რო გამოსახეთ პრეზერვატივზე. სტრასბურგის სასამართლომ თავის სარეზოლუციო ნაწილში აი ის საქმეზე თქვა, რომ თქვენ უნდა შეეგუოთ იმას, რომ წმინდა მეფეების, თამარ მეფის და სხვა ესეთი ადამიანების ეს შეურაცხყოფა არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და ამ ჩარჩოში უნდა მივცეთ ეს ყველაფერი, ხოლო თუ კი ჩვენ სოდომისტების მიმართ, ლბგტთემის მიმართ ხუმრობა გვექნება რაღაცა და ერთ სიტყვას ვიტყვით, რომელი სიტყვასაც სტადიონზე ხმარობდნენ ადრე საბჭო და კავშირის დროს საჯის მიმართ, ამის გამო ადმინისტრაციული ჯარიმითაც დავიჯები და სამსახურიდანაც გაგუშვებენ და რა ვიცი, მე ქარცელში მოგვაქცევენ.